ხელვაჩაურის გამგებელი 4 აგვისტოს ბეშუმში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით პირველ კომენტარს აკეთებს. შუამთობის დღესასწაულზე ხულოს რაიონის ბიზნესმენი და მიხეილ სააკაშვილი ერთდროულად ეწვივნენ, რის შედეგადაც მოსახლეობის ნაწილს შორის დაპირისპირება მოხდა. Იმავე დღეს ქართულმა ოცნებამ ინციდენტში მონაწილე ადამიანები დაასახელა, მათ შორის ხელვაჩაურის გამგებელი თეიმურაზ დუმბაძე. დუმბაძე ადასტურებს, რომ ინციდენტში მონაწილეობდა, თუმცა მისი მიზანი, როგორც თავად განმარტავს, დაძაბულობის განმუხტვა იყო. Კიდევ ერთხელ ვადასტურებთ, რომ ის, ვინც დააპირებს დაუშვათ ხალხის დაპირისპირებას ერთმანეთთან, ყოველთვის იმათვის ვიქნებით სონდერიც, იმათვის ვიქნებით ის ადამიანიც, ვინც ხელს შეუშლით ამაში. Არ დაუშვებთ ჩვენ რაიმე პროვოკაციას არამარტო ბეშუმში, არამედ საქართველოს ტერიტორიაზე.